სამოქალაქო განვითარების სააგენტოს წარმომადგენლებმა პროექტის სახელწოდებით საზოგადოების ცოდნის გაძლიერება და საზოგადოებრივი ორგანიზაციების ჩართულობა რეგიონულ დაგეგმარებაში ქვემო ქართლის გუბერნატორის, შემდეგ უკვე მუნიციპალიტეტების ხელმძღვანელ პირებს გაცნეს. სიდას აღმასრულებელმა დირექტორმა ზვიად დევდარიანმა რუსთავის მერს და მუნიციპალიტეტების გამგებლებს პირადად მიაწოდა ინფორმაცია პროექტის მიზნებსა და მის მნიშვნელობაზე. პროექტის ფარგლებში არასამთავრობო ორგანიზაცია სიდას მიერ სამოქმედო გეგმის ბეჭდური ვერსიაც მომზადდება, რომელშიც იმ პროექტების შესახებ იქნება ინფორმაცია წარმოდგენილი, რომელსაც მთავრობა სამი წლის განმავლობაში ჩვენს რეგიონში განახორციელებს. როგორც სახელმწიფო რწმუნებებს, ასევე მუნიციპალიტეტს მივაწოდეთ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ გეგმავთ სამოქმედო გეგმების ბეჭდური ვერსიის მომზადებას და გვსურს, რომ ყველა მუნიციპალიტეტში და დამატებით ყველა დიდ სოფელში ორგანიზება გავუკეთოთ მოსახლეობასთან შეხვედრებს, სადაც, როგორც აღვნიშნე, იგეგმება, რომ გავაცნოთ თუ რა იგეგმება, რა ტიპის პროექტების განხორციელება ამ სამი წლის განმავლობაში სახელმწიფოს მიერ და დამატებით მოვკრიბოთ ის იდეები და ინფორმაცია, რომელიც მათთვის მტკივნეულია.